მოგება კრისტალბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტზე დადებული ფსონებით და მოიგე ხუთი ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. დაიბედე მოგება კრისტალბეტის მეორე გათამაშება. მე და მარიამი ვიქნებით დღეს თქვენთან ერთად. გამარჯობა, გამარჯობა. ჩვენ მცირედი ტექნიკური ხარვეზის გამო შეგვიფერხდა, თუმცა წუთი დავაგვიარეთ. როგორც ხედავთ, დაგიბრუნდით და კი არა და მოვედით, თან მოვედით ისეთი კარგი პრიზი და ისეთი მანქანა უნდა გავათამაშოთ დღეს, რომ ნუ აი არ ვიცი, დიმა აღგიგებთ. ჯერ ფულად პრიზებს გეტყვით, 5000 ლარი, 10000 ლარი და Jeep Wrangler Rubicon-ი შავი ფერის, ვუ, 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 მაგარი მანქანებია. დავიწყეთ, მე წავედი დავატრიალე. ხო, ბატონო დიმიტრი, დაატრიალე. რაღაც სამწესუნი არის. გეჩვენება. იმედი მაქვს. მოკლედ, მეგობრებო, დღეს ჩვენ გავათამაშებთ 5000 ლარს, 10000 ლარს და Jeep Wrangler Rubicon-ს. ხო სწორად ვამბობ? კი, კი. ეხლა უფრო ახლოს ხარ და ალბათ ჩემი ხმა გესმის. მე მეუბნები? კი, კი. სწორად ვთქვი თუ არა ავტომობილის კი, ყველაფერი სწორად ვთქვი. მაინტერესებს, კი ბატონო. ვერ გავიგე, მაგრამ სწორად. სპორტზე დადებული 20 ლარიანი დეპოზიტი გაძლევთ ერთ ბილეთს და ასევე 5 ლარი გაძლევთ სპორტზე ერთ ბილეთს. მოკლედ, ბილეთები როგორც ვხედავ, ბევრი არის ნამდვილად დაგროვებული. და ვნახოთ ახლა. აბა. ჯერ ჩავყარო. ჩავყაროთ ჯერ რომ ო, ეხა, აბა, ეხა. შანსი. აი. კი ბატონო, და ის პირველი ვის ბილეთსაც ამოვიღებთ და ვისაც დავურეკავთ ჩვენ, ის მოიგებს 5000 ლარს. სხვათა შორის, ხანგრძლივი პაუზის შემდეგ პირველად წლების განმავლობაში მარცხენა ხელს ვამუშავებ და ვნახოთ როგორი მარცხენა იქნება. ისე ჩოგბურთის თამაშის დროს ორივე უნდა თანაბრად ავარჯიშო. ხო. აბა. თქვა მარიამმა და გაუჩინარდა. ძალიან დიდი კარგი, ეხა დავიწყო, დავიწყო. 5 5 5 3 8 0 დიმიტრი, ბოლო სამი ციფრი რატომ არ დავასახელეთ? როგორ არ დავასახელე, ვერ გაიგონე შენ. გადარეკე. წესების თანახმად. აბა, ვნახოთ. მოკლედ, ვიცით რომ საახალწლო სეზონი მიმდინარეობს კრისტალბეტზე, აქცია, სადაც სიმბოლოების შეგროვებით. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? სიცოცხლე. გილოცავთ ყველაფერს, ახალ წელს, ყველაფერს აბსოლუტურად. გაიხარე, გაიხარე, სიცოცხლე. გვიცანით? თან გიცანი, თან ვერა. აი, ვერა ჯობია. თქვენ რა ქვიათ? მანუჩარი. მანუჩარ, სად იმყოფებით? თბილისში ხართ, სხვა ქალაქში ხართ? ბათუმში. ო, ბათუმს მოკითხვა. ცივ ამან? მანდ უფრო თბილა ვიდრე აქ, მე როგორც ვიცი, მე მგონი ესე არის. სიცოცხლე. მოკლედ, კრისტალბეტის გათამაშებიდან გირეკავთ, დაიბედე მოგება დიმიტრი ობოლაძე და მარიამ სანოკო. გამარჯობა ბატონო მანუჩარ. აა, გამარჯობა. შეგენას ბატონო მანუჩარ. მოკლედ. არ გველოდით, მაგრამ დაგირეკეთ. ეგ არის რომ არ ელოდები და მოვლენ, ეგ ყველაზე კაი და თან რომ გადმოგცემენ 5000 ლარს ბატონო მანუჩარ, თქვენია 5000 ლარი. აა, გაიხარეთ, გაიხარეთ, მადლობა. მოკითხვა, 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 ბათუმს ზაფხულში გნახავთ. აუცილებლად მანამდე სიცოცხლე, წარმატებები. წარმატებები. ბედნიერად, აბა მადლობა, მადლობა მანუჩარ. წავედი. კარგად დაიწყო წელი ბატონმა მანუჩარმა, პირდაპირ 5000 ლარიანი მოგებით. აბა ეხლა ვნახოთ ვინ მოიგებს 10000 ლარს. დიმა, მარცხენა ხელი საკმაოდ იღბლიანი გამოდგა. აი. აბა. ნახოთ ვინ მოიგებს უკვე 10000 მე ვარ ხელმარჯვენე ოსტატი. რა არის? არაფერი მარიამ. მე მომეჩვენა რომ რაღაცა მიხარ. მოიც ხო, მე ვინ? მოდი, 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 ჩამოიყარე, ჩამოიყარე. ჩამოიყარე! ჩამოიყარე! კარგი, დაეხმარები, ჩაყრე. დაეხმარე, კაია, დავეხმარები, სხვა რა გზაა, სხვა გზა არ არის. მიდი, მიდი. ვინ არის? გადის ესე კაკონით? მარიამ, მაგდენი კაკუნი მე აღარ შემიძლია. აბა ვნახოთ. არც ერთი არ უნდა გადაგვართეს. 10,000 ლარს. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ კრისტალ ბეტზე მიმდინარეობს აქცია საახალწლო სეზონი, სადაც სიმბოლოების შეგროვებით შეგიძლიათ რომ მოიგოთ სამი ავტომობილი და ორი ბინა. ასე რომ ეს ინფორმაციაც მოგაწოდეთ. მარიამს გარეხმებზე აქვს შიშები. არა, სხვათა შორის უკვე მივეჩვიე. მე ვარ შენს გვერდით და არაფერს არ უნდა გიშინოდეს. აი ესე. აბა. მოდის 10,000. 10 მოდის, 10, 10 მოდის, 10 მოდის. გითმობთ ასპარეზს. 5 5 8 8 7 9. ყოჩაღ. ვნახოთ. აქ ნომრებს შეხვდები, გაგიჟდები რა. აი. ასეც ხო, საინტერესო ნომრები არის ხოლმე ძალიან. ეს ზომარი რომ აგიხდება. აბა ვნახოთ ეხლა ვინ მოიგებს 10,000 ლარს. ალო. ვინა აი ეს. გამარჯობა. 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 როგორ ბრძანდებით? გამარჯობა. როგორ ბრძანდებით ბატონო სემუნო, როგორ? თავად? რა ვიცი, მადლობა. ახალ წლების მერე ცოტა ისა დალევა, ცოტა ისა ბედობა, ძველი ახალი წელი, მერე ჩინური ახალი წელი. მეორე ბედობა. რა ამბავი. რომელი? დიმიტრი ობოლაძე და მარიამ სანოგო კრისტალ ბეტის გათამაშება დაიბედე მოგება. გამარჯობა. გამარჯობა. რა კარგად ლაპარაკობდით, არ უნდა გვეთქვა, აი გაგვეგრძელებინა საუბარი რა. რა ქვია თქვენ? გიორგი. გიორგი, სადა ხარ გიორგი, თბილისში ხარ, სხვა ქალაქში ხარ? კი, თბილისში ვარ, კი, თბილისში ამჟამად. სახლში ხარ? აი ხარ, გარეთ ხარ. არა, მარტო ხარ? მარტო ვარ, ავტობუსში. მაშინ ეხა რაღაცას გეტყვი და არავის არ უთხრა, იმიტომ რომ მერე დაგიწყებენ იქ რაღაცა. პირიქით გაახალო. აბა გისმენ. შენ მოიგე 10,000 ლარი. ოი. გილოცავ. ეს დაუჯერებელია. 10,000 ლარი. კაი რაღაცების გაკეთება შეგიძლია და დარწმუნებული ვარ რომ შენ კაი კაცი ხარ და კაი რაღაცებში დახარჯავ მაგ პულს. მოკლედ ძალიან იღბლიანად დაიწყეთ ეს. ავტობუსში დაპატიჟე ხალხი, ეხა მიდი. წავედი. კაი, აბა გილოცავ, მოკლედ გილოცავ და გილოცავ. მადლობა, მადლობა. აბა ჰე და აბა ჰო. კარგად. დაკავშირება როგორ ხდება? ეხ ავტომატურად მოხდება ეგ ყველაფერი, შენ თვითონ მიხვდები. ეგრევე, აი, ეგრევე დაიწყარუნებს. აბა ჰე, კარგად, კარგად. ნახვამდის. კარგად. გაუხარდა ადამიანს. გაუხარდა, მაგრამ ეხა ავტობუსში იყო და ეხა იქვე. ავტობუსში იყო თუ მარტო იყო? ავტობუსში ვარ მარტო. ხო, მარტო გასაგებია, კაი. აბა, კულმინაცია. კულმინაცია. და რა? ჯიპ რანგლერ რუბიკონის დრო დგება მეგობრებო. მთავარი დღევანდელი ყველაზე იღბლიანი ადამიანი დღეს მოიგებს Wrangler Rubicon-ს, როგორც ხედავთ. ესეთი შავი ფერის, წითელი წარწერით მშვენივრად გამოიყურება ნამდვილად და ძალიან საინტერესოა ვის ნომერს ამოიღებს ბატონი კარგად მოდის, კარგად. აი, რა მალე მოვიდა. რა მალე, ჩვეულებრივ ერთ დროში მოდის ყოველთვის. შენთვის დაჩქარდა დრო. ჩქარა გადის დრო. კი. ალბათ მერე მარიამი მოყვება როცა იქნება, სადაც იქნება, მაგ ამბავს. მთავარია ყველაფერი არის მშვიდობიანად და კარგად. ეგ არის მთავარი და მაგიტო დავაგვიანეთ ცოტა ხანი რა. ცოტა ხანი. აჰა, წავიდა. თუმცა რაც მთავარია, ეხლა ნახე. ჩემი დაჟინებული მოთხოვნით. კი, ნამდვილად ყველა ტელეფონთან ახლოს იყო. ამიტომ სწრაფად გვიპასუხა ყველა. აი ეს არ უნდა გეთქვა. იმიტომ რომ ეხა ხო, ეხა შეიძლება აღარ გვიპასუხოს სწრაფად და კიდე 20 წუთი ვიდგეთ და ვურეკოთ. არ არის პრობლემა, შენთვის არის, ჩემთვის არ არის. არა. 5 6 8 2 7 3 აბა ჰე და აბა ჰო. აბა წარმატებები მეგობარო, რომელსაც ჯერ არ გიცნობ, მაგრამ ცოტა ხანში იმედია გაგესაუბრები. კი ბატონო. მეორე გათამაშება არის 2026 წელს დაიბედე მოგება და დღეს ვინც მოიგო, ყველა იქნება ბედნიერი ამ წელს და ყველა თქვენც უნდა იყოთ ყველანი ბედნიერები. გამარჯობა. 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 როგორ ბრძანდებით, როგორ? კარგად, კარგად. რავი, ჩვენც არ აგვიშავს. რომელი? დიმიტრი ობოლაძე და მარიამ სანოგო გირეკავთ კრისტალბეტის გათამაშებიდან დაიბედე მოგება. გამარჯობა. რა გათამაშება? ხო გარკვევით რა, არა, თქვენ არაფერი, თქვენ უნდა ჩაიფიქროთ სურვილი. ჩავიფიქრებ სურვილს. ჩაიფიქრეთ უკვე? ამ ახალ წლებს და ყველაფერს. ეხლა დაუკვირდით რა ხდება აქ მოკლედ რა. თქვენ რა ქვიათ ჯერ სახელი გითხარით? გიორგი მაჩაბელი. გიორგი მაჩაბელი. სად იმყოფებით ბატონო გიორგი? თბილისში. თბილისში ხართ, სახლში ხართ? დიახ, სახლში ვარ, ალეკო. ოჯახის წევრები არიან? კი, ოჯახის წევრები არიან. ვინმეს ეძახით თუ თქვენ დაგველაპარაკებით? აქ ვართ ყველანიო. ბატონო? სპიკერზე ჩართეთ, აქ ვართ ყველანიო. მესმის. რამდენი? უკვე ჩართულია. მოიცა, მოიცა, რამდენი ხართ? როგორ მიყვარს ესეთი კომუნიკაცია? ოთხი ვართ, მე მეუღლე და ორი ბავშვი. ორი ბავშვი, ბავშვები რა ხელები არიან? პატარები არიან, დიდები არიან? მართლა? ვაიმე. გისმენთ, აი ლაპარაკეთ ბავშვები. დიდები არიან ბავშვები? ბავშვებს რო ეძახით? არა, პატარები, 6 წლის და 4. უი, უი, რა მაგარია. მაგათ უყვართ ალბათ სეირნობა და რაღაცეები, ეხლა დარწმუნებული ვარ. მოკლედ, რა თქმა უნდა. ძვირფასო ადამიანო. ეხლა გვინდა რომ ძალიან მაგარი რამე გითხრათ. კარგად, გოგო, შენ რა ქვია, რა ქვია შენ? რო? 6 წლის არის, აი მოეკითხე. საყვარელი ბავშვია. გილოცავთ ახალ წელს. ლექსი გითხარი რამე და ლექსი, მაგარი ლექსი გითხარი და მაგარ რამეს გაჩუქებთ. სწორია. აბა გისმენთ. რამე ლექსი გითხარი, პატარა ლექსი და ბატონ გიორგის ვაჩუქებთ მაგარ რაღაცას. სიყვიგის ახვამუნებს ნაზუსად ნებია. ტურა შვილებს უმღერი აბელია ბელია ღია როლოს მთელი დღე ცეკვავენ და ღერია მოლოცავენ ერთმანეთს ყველა ბედნიერი. ბრავო! შენ რა ქვია სახელი? შენ რა ქვია? ანასტასია. ანასტასია! უთხარი ეხლა ბატონ გიორგის რომ მან მოიგო მანქანა ჯიპი ვრანგლერი რუბიკონი! ვარა! კი, გამოიცი, არ დაიცვა. პიკე, პიკე. გადაურჩები დღეს კაი იქნება. დიდი მადლობა. გილოცავთ ბატონო გიორგი, გილოცავთ და ანასტასიასაც ულოცავ და ყველას გილოცავთ. გილოცავთ, გილოცავთ ბედნიერი წელი ყოფილიყოს. დიდი მადლობა. მე მგონი ლექსი პირველად გაზგერდა ჩვენთან. კი, ნამდვილად. მომეწონა. ნახვამდის, აბა გემშვიდობებით, კარგად იყავით? ჯანმრთელობას, ბედნიერებას გისურვებთ ყველას. გაიხარეთ, გაიხარეთ. აბა ჰე, აბა ხო. ბედნიერ მოგზაურობებში. ბავშვი, რა საყვარელი ბავშვი. რა კაი იდეა აი ესე დამთავრდა ჩვენი დღევანდელი გათამაშება, გადასარევი ლექსით, გადასარევი ადამიანებთან გასაუბრებით და ოჯახი გავახრხარეთ. 3-დან 3 დავსვით. კი ბატონო. სამივე ზარი გავიდა. გარეთ ცოტა ისეთი ამბავი იყო, მაგრამ აქ შიგნით ყველაფერი წესრიგშია. ნახვამდის მარიამ, გაიქეცი წადი, წადი. კარგად მეგობრებო, ყველას გავიყოლებ, ახლა თან წამოდით, წამოდით, თუ შეიძლება. დაიბედე მოგება კრისტალ ბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტზე დადებული ფსონებით და მოიგე ხუთი ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი.